მოგესალმებით ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებას ეს გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიეს. ტატო ჯინჯიხაძეა დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ნინოს აუტაშვილი ჩემი კოლეგა გადაცემა რეალური სივრცის სამყაროი საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემა რეალური სივრცის სამყაროი ნინოს ნებართვით ნინოსვე ციტატებით დავიწყებ ციტირებით დავიწყებ ჩვენ შეხოთასვით ხოვთ პრემიერ მინისტრს ა ვიგინა ივანიშულთან ა აღნიშნანი ნომ ა არქის მენეჯმენტთან შეხუდრის შემდეგ გუშინ გავახსენებ მასში რადიო მსმენელს რომ ამ შეხუდრაზე მხარებმა თანამშრომლების ნაწილისთვის რომი თხელ შეკულების ცრილებებს ესაუბრეს და შეხwebdriver ხმაურით მიმდინარეობდა ნინო ამბობს რომ ყველა მონანახოს ვიდეო ჩანაწერი რათა გაიგოს თუ ვინ მართავს დღეს საზოგადოებრივ აუწყებას ანუ ვინ არის ხმજვანელი და ვინ იღებს რეალურ გადაწყვეტილებებს ნინო ძერტი ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი პირველ რიგში მაინტერესებს როგორწმე ხვდები ყველაზე აქტიური აა ნახારે ამ კონფლიქტში ასე თქვა თქვენები როგორც ამობენ არის პროპკავშირების საზოგადოებრივი მაუწყებლის აა ეს პროპკავშირები რამდენი ხანია არსებობს უბრალოდ რამდენი ხანია რაც აქტიურობს მე მგონი ერთი ორი წელია რაც ახალი ხმзвоანელობაა უკვე ხო აა პროპკავშირები საერთოდ შეიძლება რამდენი მე წლის წინ ამას ძალიან ღირსეული ადამიანები ხმзвоანელობდნენ დოდაშონავაკი საძღობელაშვილი ადამიანები რომ ეს ჩანს აღკარეთ თავი დააღწიეთ ესენი არიანა мене проблемат ძალიან კარგად იციან რა არის. მაუწებელი მაუწებლის იდეასემენ პატივს ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ისინი არიან ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალები, რაც უნიშნელოვანია, იმიტომ რომ თუ არიცი რა სა�ეთებ და თუ არ გიყვარს ის საქმე, რა საქმეთებ უბრალოდ ვერანაირად ვერ შეძლებ ამ საქმის კეთებას. შესაბამისად, საზოგადოებრივი მაუწებელი ყოველთვის იყო ძალიან ის ეფექტენტში მოვლენების და ყოველთვის იყო ძალიან დუღარე ცხოვრების, მაცხოვრებელი ორგანიზაცია. что რომ საჭიროება პრობლემ კავშირების აქტივრობის იყო თითქმის ყოველთვის და ეს საჭიროე კი მაგრამ ეს აი ეხლა რაც ახლა რაც ხდება განსაკუთრებით საინტერესო ამბავია იმ თვალსა ესეთ რომ აქ ის ადამიანები character-ობენ მხოლოდ რომელთა შეიძლება ხო როგორც თქვენ ახსენებთ უსამართლობა, არამედ ადამიანები მაგალითად შენ და ამიტომ ბევრს გონია რომ ნინო ზაუტაშოს განაცემა თავხურეს და ახლა ის იბრწვის თავისი განაცემისტვის და იმითო არის ასეთი აქტიური ხო ადამიანებს უკვე ასე გონიათ და ახლა ჩვენ გვაქვს სულ სხვა სივრცეა, როდესაც საზოგადებრივი მაუწყებლის თანამშრომლების, ნაწილი, პირდაპირ გამოთქმენ სოლიდარობას, გამოხატავენ სოლიდარობას იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც თქვენი ასრით უსამართლოდ დაჩაგრეს. ვინ არიან ეს ადამიანები? იქნება უთხრათ რადენს. აუცილებლად ვეთქვი ჯერ ეს ერთი გोगी პიროვნချက် ძალიან დიდი მადლობა და მავიწყდა შენთვის გადამეხადა იმისთვის რომ არ შენთან ეთერში ეს შენთვის ძალიან დიდი პატვია ეს ერთი მეორე ძალიან დიდი ბოდიში მოგიხადო იმისთვის რომ მაშინ როდესაც შენ და სალომეს გადაცემა დაიწყო არ არ დავწექი კარებში და არ ნუ თითქმის დაწექი. არა, მაგრამ უფრო მეტი უნდა გამეკეთებინა და ალბათ სწორედ машин იყო ყველაზე მეტი ყვირილი საჭირო რომ ეს აუცილებელზე აუცილებელი ორი გადაცემა დარჩენილიყო ეთერში ეს ყოველ დღე უფრო და უფრო საზნوبي ხდება საით კი მიეჩანება საზოგადოებრივი მაუწყებელი ფაქტურად ეს გადადის კერძო რაღაცაი კერძო ტელეკომპანიის სახეს იღებს სადაც ადამიანები შეიძლება გაყარონ ქუჩაში აბსოლუტურად ვიღაცების გადაწყვეტილებით ოღონდ адресац ვერ მივიღეთ პასუხი რატომ 50 ადამიანი თქვათ 58 კარგი რომ არაფერს შემოგვედაონ და რატომ და ვინ გადაצვიდა ამ 58 ადამიანის ბედი პასუხები იყო აბსოლუტურად აი როგორ გითხრა იყო ესეთი ზოგადი რომ ნუ პროდიუსერებმა ნუ ჟურნალისტებმა თქვენ არ მოგწონს არ გვიდა კონკრეტულად რატომ თუ ეს ადამიანები ვერ ასრულებდნენ თავიანთ დაკისრულ მოვალეობებს რო მეც თქვა რომ მაჩურის არიან ადამიანები რომლებიც საერთოდ არ დადიოდნენ ტელევიზიაში არ მუშაობდნენ გამოდის რომ თელი ამხნის გამლობაში ჩვენ ძალიან დიდი ბოდიშია ეს უკვე ჩვენი აქ უკვე ჩვენი ინტერესებიც ნიშნავონია ფულს ვუხდით ვიხდით იმ ადამიანებს ვუხდით ფულს რომლებიც არ დადიან ტელევიზიაში და ვინ არის და ნაშავე რო მ ადამიანი დადის ფუს უხდის ვინ მენეჯერი დაmkiravebeli ვისი პრობლემაა ეს იმ ადამიანის არა ეს არის მენეჯერის პრობლემა რომ მას ვერ გააკონტროლა და როგორც ერთი თვე არის არა იმ ადამიანმა გაუგზავნე აუცილებლად რაღაც დისციპლინარული აქტი გამოეცი საყვედური უთხარი კე შემდეგ მეორე შემთხვევაში მასობრივი დათხოვნა თან გაქვს საქმე როგორც მე ხტები ხო? ეს მასობრივი დათხოვნა და ანონსებული ორი წლის წინ იყო ჯერ კიდევ ერთაზის მიერ შენ ალბათ გახსოვს, როდესაც მოვიდა თუ არა ახალი გენერალური დირექტორი, აი ორი მატარებლის თემა ეს ყო საოცრება, იმას არაფერი არ დამავიწყდა. მაშინ სწორედ ასეთი სიტყვა მოვისმინე, მე კარмуშკა. როგორც ჩანს ეს სიტყვა აქტუალურია მათთვის დღესაც, ხო? ერთი წელიწადი. კი ეს ძალიან აქტუალური თემა, დღეს სულ სხვა შიტყვა ფინანსურ خزენებაში, ფინანსური დირექტორის მინდა გითხრათ ცოტა ესეთი შეიშმოში რა შუაშია ფინანსური თემები მე აქვე ვამბობ და ამას გავიმეორებ ყველგან რომ აბსოლუტურად ყველა ფინანსური თემა რომელიც ეხება საზოგადოებრივ მოUtcNowს ნებისმიერი საზოგადოების ნებისმიერი წევრის აბსოლუტურად ყველა ადამიანის ყურამდე არის მისატანი ყველა ადამიანმა უნდა იყოს რაში ხარჯავს ფულს მე ოდესაც ვაძლევ ჩემშვის ფულს დავევნები ამომიტანე ორი პური მე ვაკონტროლებ აუცილებლად ამოდის ორი პური ორი პურიც ახში ამოდის ბავშვი თუ ამოდის ერთიც და იმ 50%-ს ან მან сарак ნიშნობა ლარს იდეებს ჯიბეში ხო მართალია არავის არ ვაყენებს შეურაცხופას მაგრამ მე მაინტერესებს რატომ უნდა ავიღოთ 43 მილიონი კრედიტი როცა წინა ხელმძღვანელობიდან მოყოლებული დარჩა გადახდილი ბოლომდე ვალი და 3 მილიონი იყო ანგარში დღეს ჩვენ ვიღებთ უზარმაზარ ვალს ექვსი წლითიანი არჩეული დირექტორი ორი წელი უკვე გავიდა თუ 4 წლის მერე ეს ადამიანი წავა და ამბობს რომ 5 წელიწადში უნდა დავფარო. პასუხისგებლობას ვინ იღებს? ماشي სამეურვეო ბაბჯომ, რომელიც ხალcke გადაცემის თემაა გოგი, აუცილებლად უნდა აღნიშნო. მე მსგავსი სამარცხინო. ახლა არიან ჩართული ამ კონფლიქტში. მათ ხელი აუწიეს ყველამ, აბსოლუტურად ყველამ ხელი აუწია 43 მილიონიანი კრედიტის აღებას და მისცეს თანხმობა გენერალურ დირექტორს და როცა მე 1-2-დან ორმაგანთან დავსვი ეს შეკითხვა რომ ჩააშლევინეთ ეს თანხა расхмарდება უიმე ახალი ტელევიზიის აშენებას ახალი აპარატურის ყიდვას ახალი აპარატურაც ნაკიდი არის უკვე ნაწილობრივ და ახალი მანქანებიც იყიდეთ თითქოს ყველაფერი თუ ახალშენობასი გადავდიოდით რატო გარემონტ და მესამე სარტული თუ ახალშენობასი გადავდიოდით რატო დაიხარჯა რაღაც თანხები და რატო მოუწოდებდით საზოგადოებას რომ აბა მოგვეცით ხმამიეთეთ თქვენთვის საყვარელ პროექტს და ამ პროექტში 800000 ე გადახდილ კი ანუ ეხლა იმას ვამბობთ целис бюджету уже дохарчуля да афахებული კრედიტი დი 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 ახლა არის ასსრაფოს კრედიტი აღებული ناحيه და ასაღები კიდე 43 მილიონი და მაпаტიეთ ამას ვიხდით ჩვენ საქართველოს მოქალაქეები და მე ძალიან მაინტერესებს რატო раში როგور ვიხდი ფულს ხოდა აი სწორედ იმიტომ რომ პრობლემები აქვს ფინანსური თვალსა ესით ასე ეთქოან დაითხოვეს ადამიანები მაგრამ ვინ დაითხოვეს მოდი ესეც ვქოთ ამიტომ აი ჩემი პირველი კითხვაა იყო ვინ არის ეს ხალხი ეს ხალხი არის ძალიან დიდი კვალიფიკაციის მქონე მუდმივი საშტატო კანდი, მუდმივი საშტატო კანდიგზე მყოფი ადამიანები. მათი დათხოვნა ასეiolად ვერ მოხდება, მას თავისი ძალიან დიდი სამართლებრივი პრობლემები შეექმნება ნებისმიერ ტელევიზიას, ნახეგოგი როგორი კაზუსი ხდება. ესე იგი, ეს ადამიანები არიან მუდმივი სტატის თანამშრომლები, ჩარტვიშ ჯგუფის რეჟისორები, მეტყველების ორი პედაგოგი, ოპერატორები, სტუდიის ოპერატორები, რომليس დეფიციტია მუდმივად ჩვენთან და სტუდიის ერთ-ერთი ოპერატორი, რომელიც დაითხოვეს, სამთვიან ბიულეტენზე იყო, იმიტომ რომ მან მოიტეხა ხელი. და ეუბნებიან რომ არ გიბლია და იმიტომ გიშვებთ თუ და როკორიბლიტ ადამიან როსას ხელი კონდა მოტეხილი. და როცა წარმოადგენი ბიულეტენი არც ამანარ გაჭრა და абсолютнот quell adamien rometsadi zveli tanam shomeli televiziis. როგორ ფიქრობ ახალი ხალხის აყვანა უნდათ ახალი ტექნიკური პერსონალი 80 კაცი 80 კაცი უკვე ანუ მათ შემცრელები ხართ და საქმე, ახლა მეუბრო საქმე ამით არ დაザラルდება, ასე ვქო ტოპერატორები ყავთ, მეტყოლების პედაგოგები ყავთ, ოღონ თავიანთი თავს დავაცხადე, მიდის ჩვეულებრივი ჩანათლების პროცესი. ეს არის ძენი. არა, ეს არის штаტების შემცირება. არავითარი. თუ штаტების შემცირებაზე იყო საუბარი, რატომ იყონ ეს 80 ახალი თანამშრომელი? ჩვენ ორი კვირის წინ გავიგეთ, ორი კვირის. ახმე მირახაზე გავუშვა რომ მე კონკრეტულად პიროვნულად არვეხები არავის, აბსოლუტურად ყველას პატივს ზე, ის ხალხიც ვინც მოვიდა, ნუ карги, албатე, достойные профессионалы они, только мне один вопрос, а Мак ძალიან ისეთი საинтересованный вопрос, мне мგონი, რომ თუ 70 კაცის гаშვებას აპირებდი, именно რომ ოპტიმიზაციას აკეთებ, ხარჯების, так сказать, რაღაცნაირად ეკონომიის მიზნით რატო მოგყავს 80 კაცი და თან ის 80 კაცი უფრო მაღალ ხელფასს იღებს ვიდრე ის 70, რომელსაც ენ ახლა უშვებ? სად არის ლოგიკა? აი, მაინტერესებს რა. ჩვენ ამ კითხვაზე დღეს ვერ მივიღეთ პასუხი, იმიტომ რომ გენერალურ დირექტორს აქვს სრულიად გენიალური თვისება, წაიყვანოს საუბარი აბსოლუტურად სხვა მიმართულების და არასოდეს არ თქვას პთავარი, არასოდეს არ გიპასუხოს კითხვაზე. ის მზად არის შეურაცხყოფას კი მოგაყენოს უსაჭირო, ოღონდ არ გაkcეს კითხვაზე პასუხი და მას დაავიწყლა რომ მე მაქვს თეატრალური განათლება მიღებული და ჩემთან კამა ის დადავა ძალიან რთული იქნება. ძალიან რთული, იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი საგნებად, საგნად მაგავლილი. აი ის, რაც oratoris ხელოვნებად ასეស្ქია თავისი მეζοფორტოებით. თავი და მבולომდე გავლილი მაგ და მე შევახსენებ უბრალოდ ადამიანებს რომ გამორიცხულია. ამ საქმიდან გამოვიდეს rame. მე ვგულისხმობ აი ამ რაღაცა საშინაო რეორგანიზაციაა ეს სიტყვა რომ თქვით. კი ბამ თქვენ მოითხოვთ შეხოდრას ბიძინა ივანიშვილთან და რა გარანტია გაქვთ რომ ბიძინა ივანიშვილი შეखვდება თან პრემიერმინისტრთან? იცით რა არის, ეს კიდევ ერთხელ იქნება ნიშანი თუ არავინ არ შეखვდება ჩვენ არც მამუკაბახტაძე და არც ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ დაინტერესდა ამ საკითხით, ეს კიდევ ერთხელ იქნება ნიშანი რომ ეს ადამიანი ვიღაცას დავალებას ასრულებს. მაშინ ეს ამის ნიშანი იქნება. ა თქვენ კიდევ გაქვთ ილუზია რომ ეს ადამიანი დამოუკიდებელია და არა რა თქმა უნდა. არა, ამხელა ილუზია ნამდვილად აღარ ამახო. მე შეიძლება, მე აი გოგი სერიოზულად გეტყვი, ხა მე ერთი მომენტი ვიფიქრე, ესეთი რამ რო შეიძლება, ხო ხდებოდეს ესეთი რაღაც, რომ აი მიდის მაგალითად, წარმოვიდგინე მე ჩემთვის, რომ მიდის ვასილი მაგალიხარის ძე, ბატონ ბიზნესთან და ეუბნება რომ მე დაგეხმარებით იმაში, რომ საზოგადოებრივ მოყვებელ იყოს კარგი და მაგალიხარი ის. მე ყოველაფერს გავაკეთებ ამის ამისთვის. ახალმატარებელი. კი ბატონო, ახალმატარებელს ჩამოვაყენებ და იქ ჩავშვებ ესე იგი ლამას გოგი ზდა ბიჭებს. და რუსთავი 2 კონკურენტი. რა თქმა უნდა, თუმცა კონკურენტი ტელევიზიიდან ტექნიკური დირექტორი გადმოვიდა ჩვენთან და მითხრათ რომ ჩემი ინფორმაციით ამ წუთას ეს ადამიანი იკავებს თანამდებობას იქ რუსთავი 2-ზეც და ჩვენთანაც. ეს ჩემი ინფორმაციით. ამას გადამოწმება ნამდვილად ჭირდება. თუმცა რუსთავი 2-დან არის ეს ადამიანი ჩვენთან მოსული. ძალიან საგულისხმია ესეც, ყოველフェერი საერთოდ. მივიdelta და უნდა პირമേ გავაკეთებ ამას. Ну, ки батонно мисצב ძინა ივანიშვი მა კიდევ ერთი შანსი ამ ადამიანს. Ратом бамბობ კიდევ ერთ შანს, იმიტომ რომ მეცხრე არქის ისტორიას თუ გავიხსენებთ, როცა Васил Наглаფერიძე, პატა გურდაძე, იანთაძე მივიდნენ laratrotsa qidulobnen da ikro moklet is televizia sheezi ra ayam zamoqebas shemdeg gds romelis gacherdada da ixura da akhla uke aria nomgrebis sazogadovebri mauqebelze ito bro isetina telia protsesebi rom es qualaperi midis gaurkvlobis ken absoliutora cheliba vigatsa shemomedas ro aginda ager gadatsemebia ageres 8 millioniani televizia რაც 1 მილიონი კონდა ბიუჯეტი 16 მილიონიანი ბიუჯეტით როცა მშაობდა გაცილებით უფრო მეტი სანდოობა იყო მის მიმართ. იმიტომ რომ იქ იყო საავტორო გადაცემები, იქ იყვნენ ადამიანები, რომელსაც უსმენენ ადამიანები. იქ იყვნენ იქ იყო ისეთი გადაცემები, რომელიც აინტერესებს იმ მოცულად ჯგუფებს, რომელსაც საერთოდ არ ეღება კერზომედია, იმიტომ რომ არ აინტერესებს ეს ხალხი. მას თავისი დღის წესრიგი აქვს. საზოგადოებრივი მოẩuწებელი ხოქმნის იმ წესებს, რომელიც ფაქტიურად არის უნიკალური. სამწუხაროდ რეიტინგებს არ ვიცნობ მე, მაგრამ მახსოვს რომ თუ ახსოვს, دەبي 10% დაგკვირდა 15. გოგი ეს ჩემ გადაცემაში მოხდა მე ზეპირად მახსოვს. ხო, დაგკვირდა 15% იქნება რეიტინგი. თუ არა და გადავდგებიო მე მგონი ეს ეს. ნახე, აი ხე ზუსტად როგორი რაღაცა. ზუსტად როცა სესხის თემას მიადგა ბატონი ვასა ნაღაფერიძე, მე მაშინ თუ ესეთი რამ შევედი სამეურეო საბჯოსთან და მე უბრალოდ გამფრთხილებელი შესვლა იყო ეს ჩემი რომ მათ მიიღონ ეს ინფორმაცია, რომ ჩვენ ვიცით და ჩვენ არ გძინოს. ანუ მან და რ მარტივა საქმე. ამად ენ მე თქვა რომ მე თუ 2 წელიწადში 15%-იან რეიტინგს არ დავწერ მაშინ მე ავდგები და წავალ ტელევიზიიდან. ეს 2 წელი სრულდება 2019 წლის 7 იანვარს, 6 იანვარს, ანუ ზუსტად სამი თვე დარჩენილი. ზუსტად სამი თვე. შეიძლება პროცენტები დაახლოებით როგორი არის რეიტინგები? 0. 0-ია გოგო. 0. და თუ შე წელიწადსა და 9 თვეში ვერ აწიე 1 წე მაინც? ეს ზემაისტუბერაცია არანაირი შანსი აღარ გქონთ რომ სამთვეში აწიოთ 15 ეს არის ელემენტარული არითმეტიკა მათემატიკა საერთოდ არა ამ და კანონით ახლა პოტენციური დირექტორის განთავისუფლების განთავისუფლება შეუძლია რამდენი დასვიცი მხოლოდ борц субჯო. კი ბატონო, რომელიც ასევე უნდა განთავისუფდეს და რაც შეიძლება სწრაფად. და როცა მამუკა ბახტაძესთან და ბიზნესმენ ივანიშვილთან ვითხოვთ შეხვედრას. აი პირველი რაც უნდა დადგეს საკითხად, ნახე როგორი მანკიერებაა. რომელიც პარლამენტმა ერთ შეიძლება შეხვედოს. ა მასიე ზუსტად საკმე გოგი, ნახე პარლამენტმა ერთជា ბორდი, ბორდმა ერთជា ადგენერალური დირექტორი. პარლამენტს უნდა მოთხოვოთ, რომ სას Strafot გაიწვიოს ეს სამეურვეო საბჭო, იმიტომ რომ ეს სამეურვეო საბჭო არის სირცხვილი. абсолютори სრულიად არაკვალიფიციური ვერანაიზ ზეგავლენას ისინი გენერალურ დირექტორზე ვერახდენენ ვერანაინ მონიტორინგ სტანხების მისვლა მოსulis და განკარგვის ისინი ვერახდენენ აბსოლუტურად ფუნქციოვა და იღებენ საკმაოდ მაღალ ხელფასებს მე მაგალითად ბორდის მთელ ბიუჯეტს რომელიც არ არის პატარა თანხა უსათუოდ მოახვარდა ერთ კარგადაც მას გაცილებით უფრო მარგიქმენდების კოეფიციენტი მეტი ექნებოდა იმას ვიდრე აი ამ 13 ადამიანს და როცა მე ბორდის ერთ-ერთი წევრი მეუნებერო ქალბატონო ნინო თქვენ ხო იცით რომ ბევრია ტელევიზიაში ხალხი და რიສთვის არის ბევრი თქვენ გეგმა გაქვთ იცით სად მეティხართ რასაკეთებთ რა პრიორიტეტები გაქვთ რა გადაცემები ახmauრება ამ პრიორიტეტებს არასეбовს გეგმა დაწერილი კაღალზე, რომლის მიხედვითაც შეიძლება წავიდეს ტელევიზიის მshow-ზე ერთი წლის სეზონის გავანებოთ და გრძელვადიან გეგმებს საერთოდ აღარ არის મતლაპარაკი. მაგრამ აი გააქფთ ეს ერთი წლის გეგმა გაწერილი. იცით რა არის ჩვენ, ну, დაახლოებით ვიცით, ხო, პრიორიტეტები დავწერეთ, კი ბატონო, აბსოლუტური გაუგებრობა. აა, კიბიზის ჩამოსხდომის დიდი ტრადიცია აქვს საზოგადოებრივ მოUtcNow радикаალურ პროტესტებს, პროტესტ ხო არაფერია. აუცილებლად ვაპირებთ, გोगी აუცილებლად ვაპირებთ, იმიტომ რომ э, идти рари, მე კიბეზე ვიჯექი მაშინ როცა ვიყავი ახალგაზრდა. ხო, შედარებითში დასაკარგი არაფერი გაკმა, მაგრამ ამავე დროს გადაცემაც გაქვს, რა თქმა სიმ ხალხმა ვისაც აი, კიდე უფრო, კიდე უფრო მნიშვნელოვანია, ჩემთვის თქვა, თუ საჭირო გახდება იმ კიბეზე დაჯდომა, იმიტომ რომ მე აღარ მინდა, მე ჩემი ახალგაზრდობის ძალიან დიდი პერიოდი სწორედ ამ კიბეზე გავატარე, მაშინ მე ვიჯექი ჩემი თავისთვის. ჩემი თავისთვის ვიჯექი რას გოლეს კოფიცირომ ჩემი ციბერე, ჩემი, ვთქვათ, მომავალი ყფილიყო, გაცილებით უფრო კარგი და უფრო ლაღი და უფრო ბედნიერი. ახლა მე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მისია მაქვს. მე ახლა ჩემი სამი შვილიშვისთვის უნდა დავჯდე, რომ მათ მაინც მოახერხონ ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მისია. გაცილებით უფრო მეტად მნიშვნელოვანი, ვიდრე ერთი ნინოზაუტაშვილის კარგად ყოფნა. იმიტომ, რომ ეს არის შეუძლებელი, გოგი. ეს არის შეუძლებელი. მე ვთხოვ, მე ვთხოვ უბრალოდ ყველა ადამიანს იფიქron ერთადერთ რამზე რომ ჩვენ გვინდა ჩვენ 30 წელი გვესმის ერთი და იგივე და გასაგებია რომ ამასთან შეიძლება რთულია მაგრამ ჩვენი შვილებისთვის ხომ შეიძლება გავავშენოთ ისეთი ქვეყანა რომელზედაც აი ვიტყვით რომ აი ეს არის ზუსტად ის რაც გვინდოდა რომ ქონოდა აი ასეთ ქვეყანაში გვინდოდა გვეცხოვრა ох, радиус зарматება მინდა გისურვოთ, ძალიან მაინტერესებს როგორი დასრულდება ეს პროცესი. რადიოს მენელს ვეტყერო ჩვენი სტუმარი იყო ჩემი კოლეგა ნინო ზაუტაშვილი, ნინო კი თქვა რომ მახიობი ვარ, მაგრამ ჟურნალისტია პირველ რიგში ახლა. galecema realuri sivtsis tsamqvani. зарматებას უსურვოთ ნინოს, зарматებას უსურვოთ ადამიანებს, რომლებიც თვლიან რომ უსამართლობის შეხვედრი არიან საზოგადოებრივ მოუწებელი ზე. ამიც სრულდება galecema saubari tavisuflebaze, რომელიც მიმყავდა გოგი გვახარია სტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისტორი კიდევ ერთხელ მადლობა ნინოს